როგორ დავარეგისტრიროთ მექსიკზე? ძალიან იოლია. სამ მისამართო ველში ვწერთ მისამართს G G მექსიკე E U წერტილი E U. მოცემულ ველში რეგისტრირება. აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ ნიკი, მაგალითად. შემდეგ ქართულად შეგიძლიათ ჩაწეროთ სახელი. პაროლი. გაიმეორეთ პაროლი. ზრდასრულებში შეარჩიეთ მესამე კლასი. რაიონში, რა თქმა უნდა, ვარჩევთ ბათუმს. შესაბამისი სკოლა. მერვე სკოლა და ელექტრონული ფოსტა. ყველა მოსწავლეს, ვინაიდან აქვს თავისი ელექტრონული ფოსტა, ამიტომ იყოს აქტიური ეს ფოსტა და შეგიძლიათ გამოიყენოთ და ჩასვათ. თარიღის და ტელეფონის შევსება აუცილებელი არ არის. მოცემულ ელექტრონულ ფოსტაზე მოგივათ როგორც ნიკი, ასევე პაროლი, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ და იმ შემთხვევაში თუ კი პარამეტრების შეცვლა დაგჭირდებათ, აი ამ ფოსტაზე მოვა ცვლილება. რეგისტრირება. თქვენ წარმატებით გაიარეთ რეგისტრაცია. ამის შემდეგ მოსწავლეს შეუძლია შევიდეს ნიკის გამოყენებული დარეგისტრირებული ნიკის სახელით.